მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 8-ზე. მე თეა სიჭინავა ვარ. ეთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ჭუბერი სტიქიის პირისპირ. დატბორილია სახლები, გზები. მიმდინარეობს მოსახლეობის ევაკუაცია. ზამთრიანად არის წაღებული. იძულებული ვართ უნდა დავცალოთ. ეროზიები ამის თამდები პროცესი არის იქნება პატარ-პატარა გამორეცხვები. რამ გამოიწვია მდინარე ნენსკრას ადიდება? გეოლოგები და გარემოს დამცველები ქრონიკაში. ამერიკა, კანადა, გერმანია, იაპონია სტიქიას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებშიც ებრძვიან. ცეცხლის სახლებთან ერთად დასახლებულ პუნქტებსა და სასიცოცხლო მნიშვნელობის ინფრასტრუქტურას უქმნის საფრთხეს. ძლიერ წვიმას სეტყვა დაერთო, შემდეგ კი ჭუჭყიანი წყალი მოვარდა. რაბედიელის დედამიწას კლიმატის ცვლილების შედეგად. როგორ ვითარდებოდა მოვლენები 51 სკოლაში ხორავას ქუჩის ტრაგედიამდე და რამდენად იყო დაცული უსაფრთხოების ზომები, პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ დღეს სკოლის ადმინისტრაციას მოусმინა. სამი დღის შემდეგ დღეს ჭუბერში პირველად შედარებით მშვიდი ვითარება იყო. ამ დროისთვის მდინარე ნენსკრას წყლის დონემ იკლო, ადიდებული ნენსკრა ჭუბერის თემის სოფლებს 3 დღის განმავლობაში უტევდა, სტიქიამ 4 ოჯახი მთლიანად უსახლკარო დატოვა. მართალია ვითარება დღეს უკეთესია, მაგრამ ადიდებული მდინარე მოსახლეობის ნაწილს კვლავ აშფოთებს და დაზღვევის მიზნით ისინი სახლებიდან საჭირო ნივთების გამოტანას ცდილობენ. სინოპტიკოსების ცნობით დღეს ხანმოკლე წვიმა ამოსალოდნელი, ხვალიდან კი მათივე პროგნოზით გამოიდარებს. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ ჭუბერის ხეობას, მდინარე ნენსკრას. ამ კადრებს თქვენ სატელევიზიო დრონის საშუალებით ადევნებთ თვალყურს. ანუ კი გუმბერიძე მუშაობს უკვე რამდენიმე დღეა ჭუბერში და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვეტყვის რა ვითარება ამ დროისთვის ხეობაში, ანუ კი გისმენთ. შედარებით მშვიდი აღმოჩნდა სტიქიის მესამე დღე ჭუბერის ხეობისთვის, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე ინტენსიურად წვიმდა, დღეს ის მძიმე სურათი, რომელიც 2 დღის განმავლობაში სტიქიამ შექმნა, ხეობაში ფაქტობრივად არ შეცვლილა. დაიწია წყლის დონემ, ეს არის გეოლოგების დასკვნა. დღეს გარემოს ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები, სპეციალისტები დილიდან მუშაობდნენ ადგილზე და მათ ეს დასკვნა დადეს საბოლოოდ. მიუხედავად ამისა, მაინც ჰქონდა მცირე გართულებებს ადგილი, ის ტერიტორია, სადაც საავტომობილო გზა, რომელიც სტიქიამ ჩახერგა, 200 მეტრიანი გზა, პრობლემებს უქმნიდა მოსახლეობას, რადგან მათ მარტო საფეხმავლო ბილიკებით შეეძლოთ გადაადგილება, თუმცა ადგილზე შემოვლით გზაზე მძიმე ტექნიკამ გააფართოვა გზა და მოგვიანებით უკვე აღდგა საავტომობილო მოძრაობაც. ასევე მოსახლეობაში იყო შიში, სხვადასხვა სოფლებიდან ისინი ტოვებდნენ ტერიტორიას, გამოქონდათ ინვენტარები, ასევე იყო ალბათობა იმისა, რომ საფრთხე ექმნებოდა რამდენიმე სახლს, რადგან ისინი იყვნენ მდინარესთან ახლოს. დევნილთა და განსახლების მინისტრი გაეცნო ადგილზე ვითარებას და ჩვენ ახლა შეგვიძლია გავიგოთ მისგან ინფორმაცია. ბატონ სოზარ, რა სიტუაცია დახვდათ ადგილზე, თქვენ იყავით მდინარეს მეორე მხარეს გადასული. არსებობს თუ არა იმის საშიშროება, რომ წყალმა ეს სახლებიც ჩამოანგრიოს? მადლობა დიდი და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოდი პირველ რიგში მაინც დავიწყებ იმ ბოლო ინფორმაციით, რომელიც გარემოს დაცვის სპეციალისტებმა ჩამოიტანეს. აი ზუსტად 15 წუთის წინ დაბრუნდნენ ისინი, როგორც ნენსკრას ხეობის დაათვალიერეს თავდაბოლომდე, ისე დაათვალიერეს მდინარე დოლორას ხეობა, ბეჩოს თემი, სადაც ასევე გუშინ მოგეხსენებათ ადამიანის გადარჩენა გახდა აუცილებელი და მოხერხდა ვერტფრენის დახმარებით და მათი დასკვნა არის შემდეგი, რომ მინიმუმამდე არის დაცული საფრთხეები, პრაქტიკულად ჩავლილია საფრთხე და აღარ უნდა ველოდოთ განმეორებას ყოველ შემთხვევაში უახლოეს მომავალში მაინც. ეს ძალიან დამამშვიდებელი დასკვნა არის ამ ეტაპისთვის, მით უმეტეს ჩვენ თვითონაც ხედავთ, რომ მდინარის დონემაც დაიწყო კლება და ეს მუშაობის უფრო ინტენსიური გაგრძელების საშუალებას მოგცემ. რაც შეეხება ორ ოჯახს, რომელზედაც ბრძანებდით, უკვე შეძლო
მძიმე ტექნიკამ შესულიყო შუაგულ მდინარეში, გაღმა ჯერ ვერ გადიან სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან დიდია ჯერ კიდევ ნაკადი, მაგრამ შუაგულ მდინარეში შეძლო რომ წყლის რეგულირება შეუძლო, წყლის ნაკადების რეგულირება და მე ვფიქრობ, რომ ორივე სახლის გადარჩენა იქნება შესაძლებელი და ორივე სახლს გადავარჩენთ. დიახ, სწორედ მძიმე ტექნიკაზე გკითხავთ, რამდენი ერთეული მუშაობს ადგილზე და რა ტიპის ტექნიკა და ასევე ვიცით, რომ ადიდებულმა მდინარებმა მათ გარკვეული პრობლემები შეუქმნათ, იმიტომ რომ უჭირდათ გადაადგილება. ამ ეტაპზე რამდენად სრულფასოვნად მუშაობენ და ასევე დამატებითი ტექნიკის მობილიზებას თუ საჭიროებს აღნიშნული ვითარება ადგილზე. ამ წუთისათვის დაახლოებით 12 ერთეული მძიმე ტექნიკა არის ექსკავატორები და დამტვირთვავები ეგრეთ წოდებული ძირითადად ექსკავატორები მაინც და 20-ზე მეტი მძიმე სატვირთო მანქანები, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ თქვა ის დიდი ლოდები, რომლებსაც ახლა ვახერხებთ მდინარის ნაკადის რეგულირებას, ისინი მივიტანოთ დანიშნულების ადგილზე. თუმცა გაჩნდა ერთი პრობლემა, რაც ისეთი ძალიან ბუნებრივი, მაგრამ უცებ პირადად ჩემთვის როგორც არასპეციალისტისთვის მოულოდნელი პრობლემა აღმოჩნდა. როგორც კი ვიწყებთ მდინარის ერთი ნაპირის გამაგრებას, თქვა, სადაც გვინდა გზის გადარჩენა ან სახლის გადარჩენა, მაშინვე იწყებს მდინარე ზეწოლას მდინარის მეორე ნაპირზე. ანუ წყლის მასა არის იმდენად დიდი ჩვეულებრივთან შედარებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მდინარემ მკვეთრად გაიფართოვა თავისი კალაპოტი, მკვეთრად გაიფართოვა თავისი საზღვრები, საკმარისია შევამციროთ ნაკადი ერთ მიმართულებით, რომ მაშინვე იწყებს უკვე მეორე ნაპირის გაფუჭებას და გამოხრას იმ ნაპირის. ანუ იმდენად მეტი არის ახლა ნაკადი ბუნებრივთან შედარებით, მაგრამ მაინც ვახერხებთ, რომ მთლიანობაში ორივე კალაპოტი შევინარჩუნოთ იმ ფარგლებში, რომ ამით არ შეექმნა საფრთხე მოსახლეობას და ინფრასტრუქტურას. სავარაუდოდ მოსახლეობაზე გითხავთ, ბატონო სოზარ, დღეს ჩვენ ვესაუბრეთ სოფლებში ადგილობრივებს, რომლებშიც იყო ასევე შიში იმისა, რომ შესაძლებელი იყო მათ სახლებში კიდევ შევარდნოდათ წყალი. ასევე იმ ხალხზე, რომელიც დააზარალა ამ სტიქიამ, ვიცით, მთავრობის მეთაურის დაპირება, თუმცა რომ გავმარტოთ კონკრეტულად რა ბედიელით მათ და ასევე მთავრობა რა დახმარებას გაუწევს. თავარი არის ის, რომ ყველა ადამიანს, ვისაც სახლი დაენგრა, აუშენდება შესაბამისი სახლი, ან მიეცემა რაღაც ალტერნატიული ღირსეული საცხოვრებელი, ვისაც დაუზიანდა თუ აღდგენას ექვემდებარება ეს სახლი აღდგება და თუ ვისაც თქვათ შევარდა პირველ სართულზე რაღაც ქონება დაზიანდა, იმის შესაბამისი კომპენსაცია მიეცემა. არ დარჩებიან დაკმაყოფილების გარეშე ის ადამიანებიც, ვისაც მიწა წაართვა, შესაბამის კომპენსაციას ისინიც მიიღებენ. ეს არის პირველ რიგში ალბათ რაც მათ უნდა იცოდნენ და მეორე მცირედი ჰუმანიტარული დახმარებები ყველა ამ ოჯახს, ვინც არიან დაზარალებულები და განსაკუთრებით საფრთხის გაეწიათ, ხვალიდან ზეგიდან კიდე შემოაოქრომეთ ჰუმანიტარული ალტერნატიულ სახლებზე საუბრობთ და ანუ რომელ სოფლებზეა საუბარი, ყველგან არის შესაძლებელი ან რა ტერიტორიაზე იმ ადგილას? არა, აქ არის მხოლოდ ლაპარაკი იმ რამდენიმე სახლზე, რომლებიც დაანგრია უბრალოდ, ან რომელიც შეიძლება ჯერ არ დაუნგრევია, მაგრამ იქ ცხოვრება უკვე შეუძლებელია, იმდენად ახლოს მივიდა მდინარე და უბრალოდ რა ტერიტორიაზე შესთავაზებთ ალტერნატიულ ფარგლს ეს არის? ალტერნატიული ფარგლზე ტერიტორიაზე ჯერ არ შეიძლება ლაპარაკი, იმიტომ რომ ინდივიდუალურად უნდა გავცალოთ ყველა შემთხვევაში. ზოგ შეიძლება ადგილზე მოინდომოს სახლის აშენება, თუ საფრთხე არ არის მდინარისგან, ვთქვათ, ცოტა მოშორებით მისსავე ტერიტორიაზე, ზოგან უბრალოდ ამის შესაძლებლობა არ არსებობს და შესაბამისად შეიძლება შევთავაზოთ სხვა რომელიმე ადგილი, სავარაუდოდ აქვე სოფელში, მაგრამ რა თქმა უნდა, რასაც ამ შემთხვევაში მე როგორც სტოლთა და განსახლების მინისტრი ვაკეთებდი 4 წლის განმავლობაში ადამიანებს, რომლებიც სტიქით ზარალდებიან, მათთვის ვყიდულობთ სახლს იქ, სადაც მათ აქვს სურვილი, ანუ ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ეს შეიძლება იყოს იქვე იმავე სოფელში, შეიძლება იყოს სხვაგან აბსოლუტურად მოშორებით. ნუ ლაპარაკია შესაბამის ალტერნატივაზე და არა რაღაც თქვა სრულიად განსხვავებულზე. და ისო დამთავრები ფრაზას, რომ გრძელდება შემოტანა ჰუმანიტარული დახმარების და ბარემ რადგან ჰუმანიტარული დახმარება ვახსენე, როგორც კი თავარი ფაზა გადავლის, აქ უამრავი რამე არის გასაკეთებელი, უამრავი დასასუფთავებელი ოჯახებს სჭირდებათ დახმარება, ელემენტარულად ღობეები არის აღსადგენი, სადაც ეს გაფუჭებულია და ამ ყველაფერზე გარდა იმისა, რომ სახელმწიფო თავის ძალებით შეერთობა, დღეს წავიკითხე ძალიან კარგი ინფორმაცია, ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა გამოთქვამ სურვილს, რომ არა მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები, არამედ ყველა მოხალისესთან ერთად ჩამოვიდნენ და დაეხმარონ მოსახლეობას, გვერდში დაუდგნენ მოსახლეობას და ერთად ავაშენოთ და განვაახლოთ ეს ძალიან ლამაზი სოფელი. და კიდევ ერთი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამ სოფლებისთვის, ბოლო 2 დღის განმავლობაში დაახლოებით 3/4 სოფლის იყო მოწყვეტილი დენის წყაროს, ხოლო იმ ნაწილში იყო დენი აღდგენილი
დაახლოებით აი ამ წუთებში როცა ჩვენ აქ ვლაპარაკობთ, წესით უნდა აღუდგეს დენი მდინარის გაღმა ნაწილს და დარჩება აღსადგენი სულ სოფლის სათავე ყარსგურიშის თემი. დიდი მადლობა, ეს იყო სოზარ სუბარი, რომელმაც მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია, როგორც სპეციალისტები აცხადებენ, სტიქიის განმეორების საფრთხე არ არსებობს და თუ როგორია სტიქიის ზონაში მესამე დღის შედეგები, უფრო ვრცლად უკვე შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ასე გამოიყურება დღეს ცინდელიანების სახლი, რომელიც სტიქიის შედეგად ჩამოინგრა. ოჯახის წევრების განცხადებით განადგურდა საყოფაცხოვრებო ნივთები. მათ მხოლოდ მცირედის გადარჩენა შეძლეს. ადიდებულმა მდინარე ნენსკრამ წაიღო მათი სასოფლო-სამეურნეო სავარგულებიც. სახლი დაანგრია ფაქტიურად. ნახევარი მხარე არის დარჩენილი. და ნამხარე წაღებულია. ახლა იქიდანაც უკვე ამ წუთში წამოვიდა მდინარე იმატებს და იმატებს, ანუ მე მგონი კუნძულზე აღმოჩნდები ცოტა ხანში. მომეტებული საფრთხის გამო ჭუბერის ხეობას მოსახლეობის ნაწილი დროებით ტოვებს. სახლები დაცალა სოფელ ლეკულმახეს მცხოვრებთა ნაწილმა. საყოფაცხოვრებო ნივთები მოქალაქეებმა საგანგებო სიტუაციების სამსახურის დახმარებით და საკუთარი ძალით გაიტანეს. 1 მეტროც არაა სახლიდან მდინარეს დაშორებული. ისეთ მდგომარეობაში ვართ, ბავშვები გარეთ ყავს, სხვაგან ყავს, ღამეს ვერ ვათენეთ, ფაქტიურად 3 ღამეა. ქუჩაში ვარ. არაფერი არ გვინდა, ოღონ ტექნიკა, მძიმე ტექნიკა. რო ამ ხელა ოჯახი დაკოჟრილი ხელებით შეძენილი, გაკეთებული ობოლი ბავშვების ისა რომ წყალში არ შევარდეს. რაც შეგვიძლია, ჩვენი ძალებით თოკებით შედიან ბიჭები ხეებს, ჭრიან, ბარგი გამოაქვთელი ამბავში არიან, მაგრამ მარტო ეს ვერ არის საკმარისი. მაშველი რაზმი დადის, მაგრამ ამ ხელა ვებერთელა სტიქიას ვერ წდება. ხალხი და კიდე მეტი ძალებით რო შემოვიდნენ. დღეს განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა იყო სოფელ დვერნაში, სადაც 7 სოფელთან დამაკავშირებელი 200 მეტრიანი საავტომობილო გზა მთლიანად ჩაიხერგა. ავტომობილებით გადაადგილება ჩანგრევის საფრთხის გამო დროებით აიკრძალა შემოვლით გზაზეც, თუმცა მძიმე ტექნიკამ დღის ბოლომდე შემოვლითი გზის გასუფთავება და გამაგრება შეძლო და მოძრაობა აღდგა. ვსჯელობთ რამენაირად, რომ ჩავკეტოთ იქ, რომ გადავაგდოთ მეორე მხარეზე წყალი, რომ ეს ალტერნატიული გზა მაინც შეგვჩეს. სამაშველო ჯგუფი გამოვიძახეთ, მოვიდნენ, მოგვაკითხეს. აი წრეზე წამოვედით, ეს გზა თუ წაღებულიყო არც ვიცოდი. ხა მიგვაცილებენ, ხა იშამდე ბავშვებთან ერთადა ვარ. ჭუბერში სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ადგილზე მობილიზებულია 150 მაშველი და მძიმე ტექნიკა, რომლის დახმარებითაც მდინარე ნენსკრას კალაპოტის გამაგრებას ცდილობენ. სალიკვიდაციო სამუშაოების მიუხედავად, მოსახლეობის ნაწილს ელექტროენერგია ამ დრომდე არ მიეწოდება. ასეთი ამ სოფელში არ მომხდარა. ჩემ შობლებსაც არ ახსოვთ ამნაირი. შუქი არა გვაქვს, გზა არა გვაქვს, კარში ვერ გამოვდივარ. უფროსები გამოდიან დილას, საღამოს გუნდებიან, ცოცხლები დაბრუნდებიან, თუ არა ისიც არ ვიცი. ამ წუთისთვის გაცილებით მეტი ტექნიკა არის შემოსული, ვიდრე თქვა გუშინ და გუშინ წინ იყო, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ გავშალოთ ფრონტი და ვიმუშაოთ ძალიან ბევრ ადგილას, იმიტომ რომ მდინარესაც გაშლილი აქვს თავისუფლ ფრონტი და უამრავ წერტილოვან დარტყმას გვაყენებს. ეს შეეხება საცხოვრებელ სახლების მიმდებარე ტერიტორიებს, სავარგულებს და გზას, რაც ყველაზე რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადგილია, სადაც გზის გადარჩენა ძალიან ჭირს. სტიქიის ზონაში მუშაობენ გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდროლოგები და გეოლოგებიც. სპეციალისტების განმარტებით მიუხედავად იმისა, რომ ღამის განმავლობაში ჭუბერის ხეობაში გადაუღებლად წვიმდა, გაზომვითმა სამუშაომ აჩვენა, რომ მდინარეში წყლის დონე დაწეულია. წყლის დონე დაკლებული არის. რაც შეეხება სიტუაციას, სტაბილურდება პროცესი, ეს გვერდითი ეროზიები, ამის თამდევი პროცესი არის, იქნება პატარ-პატარა გამორეცხვები და გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები რჩებით ხეობაში. შტაბთან ვართ კონსულტაციაში, მუდმივ რეჟიმში და სიტუაციას აკონტროლებს. სინოპტიკოსების თქმით, მესტია ჭუბერის ტერიტორიაზე დღეს საშუალო ინტენსივობის ნალექია მოსალოდნელი, ხოლო მომდევნო 2 დღის განმავლობაში გამოიდარებს. ჯერჯერობით უცნობია რა რაოდენობის ზარალი მიაყენა მდინარე ნენსკრას ადიდებამ მოსახლეობას. ზარალის ზუსტ რაოდენობას სპეციალური კომისია დაითვლის.
რამ გამოიწვია სტიქია, სპეციალისტები საუბრობენ, რომ ხეობაში გეოლოგიური და ჰიდროლოგიური პროცესების თანხმედრა მოხდა. ეს დასკვნა რამდენიმე დღის შემდეგ გაკეთდა, რადგანაც სტიქია მდინარე ნენსკრას ადიდებას მოჰყვა. თავიდანვე გაჩნდა მოსაზრება, ხუმარ უკავშირდება ეს პროცესი ნენსკრა ჰესის მშენებლობას. ეხლა შევეცდებით ამ კითხვაზე მივიღოთ პასუხი ნენსკრა ჰიდროს წარმომადგენლისგან კობა გაგნიძე გვერდობა პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა ბატონ კობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოდით ვიდრე უშუალოდ ჰესთან დაკავშირებით დავიწყებდეთ საუბარს, თქვენც უშუალოდ ხეობაში იმყოფებით, ჩართულები ხართ ამ პროცესში, გვითხრათ რა ვითარება ამ დროისთვის ხეობაში? ხევადელი მდგომარეობით ხეობაში, ესე იგი ჩვენი კომპანიას ასე ვთქვათ, შეხვდა საგანგებო რეჟიმში მომუშავე შტაბს, შესაბამისად გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა და ურთიერთობა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერთან, კაპიტონ ჯორჯოლიანთან, ასევე ჭუბერის თემის რწმუნებულთან ნინო ბიბლიანთან. დაისახა გარკვეული ამოცანები, მიზნები, თუ რა არის პირველი საჭიროებები მოსახლეობისთვის და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ უზრუნველყოთ ისინი შესაბამისი საშუალებით, ეს იქნება ტექნიკა, საკვები და პირველადი საჭიროების ნებისმიერი საშუალება. კი ბატონო, კარგით. რადგანაც ნენსკრას უკავშირდება ეს ყველაფერი, ალბათ თქვენ საქმის კურსში ხართ პირველივე, ესე ვთქვათ, მოსაზრება ნენსკრა ჰესის მშენებლობას დაუკავშირდა, ხომ არ გამოიწვია ასეთი სტიქიური პროცესი, სწორედ ჰესის მშენებლობა. მოდით გავარკვიოთ, რა ეტაპზეა პირველ რიგში მშენებლობის პროცესი. დიახ, მოგახსენებთ, დღევანდელი მდგომარეობით პროექტი ითვალისწინებს წინამოსამზადებელ სამუშაოებს, რომელშიც იგულისხმება ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს არის კერძოდ ხიდები და გზები. შესაბამისად, რაიმე ძირითადი ან მთავარი სამშენებლო სამუშაოები ჰესთან დაკავშირებით არ არის დაწყებული. შესაბამისად, გვაქვს იმედი, რომ კიდევ უფრო მჭიდრეთ ვითანამშრომლებთ მთავრობასთან, ვინაიდან დღევანდელი მდგომარეობით პირველი აუცილებელი ნაბიჯები, რაც არის გადასადგალი, ეს არის დავეხმაროთ დაზარალებულ მოსახლეობას ჭუბერის, იმიტომ რომ პრინციპში ხეობა ორად არის გაყოფილი, არის ადგილები და თემები დარჩენილი, რომლებიც აბსოლუტურად მოწყვეტილია, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურულ ნაწილებს. ანუ ძირითადი სამუშაოები, როგორც ჩვენ უკვე გავიგეთ და დავაზუსტეთ, ჯერ არ დაუწყია თქვენს კომპანიას. ითქვა ესეთი მოსაზრება, რომ ჰეს არ შეეძლო გამოეწვია ეს სტიქიური მოვლენა. სტიქიას, რა თქმა უნდა, ვერ განსაზღვრავთ თავიდანვე, შეუძლებელია, მაგრამ არ უნდა შეუწყოთ ადამიანებმა ხელი, რომ სტიქიური მოვლენების პროვოცირება მოხდეს. ანუ ითქვა ის, რომ ჰესი რომ ყოფილიყო, ეს პირიქით უფრო შემაკავებელი იქნებოდა სტიქიის მისამართით. ანუ შეგიძლიათ აგვიხსნათ, რა შემაკავებელი გავლენა აქვს ჰეს ასეთ დროს? დიახ, მოგახსენებთ, ანუ ერთსაც დავამატებ აქ, რომ ჩვენი პროექტის ინვესტორი არის კორეული კომპანია K-Water-ი, რომელსაც დაახლოებით 50 წლიანი გამოცდილება აქვს და მართავს 16-მდე ობიექტს წყლის რესურსების. შესაბამისად, ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ჰესისა წარმოადგენს წყლის დონის კონტროლს, ანუ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჰესი დღეს რო არსებულიყო, სავარაუდოდ ჩვენ თავიდან ავიცლებდი ამ სავარაუდო მდგომარეობას დღეს ჭუბერშია. ანუ თქვენი პასუხიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ფუნქცია, რაც ეს გააჩნია, ეს არის წყლის დონის კონტროლი. ანუ ჩვენ შეგვიძლია ხელოვნურად ვაკონტროლოთ მდინარის კალაპოტში წყლის რაოდენობა. ანუ თქვენი პასუხიდან გამომდინარე, ამ სტიქიამ თქვენს გეგმებში და თქვენ სამომავლო საქმეებში შეიძლება ითქვას კორექტირება არ შეიტანა. პირიქით იმოქმედა? დიახ, ანუ პროექტი აგრძელებს მუშაობას, შესაბამისად არანაირი ცვლილება არ იქნება, მაგრამ პირველ რიგში ამოცანა არის ის, რომ უზრუნველყოთ ამ ოჯახების და ჭუბერის ხეობის დახმარება. კი ბატონო, ბატონ კობა, რამდენიმე სპეციალისტის მხრიდან გამოითქვა ასეთი მოსაზრება, რომ ჭუბერის სტიქიის შემდეგ თქვენი პროექტის ფარგლებში ხელახლა უნდა ჩატარდეს გარემოს დაცვითი შეფასება. ეთანხმებით ამ მოსაზრებას? გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში კომპანიის მხრიდან გასაჯაროებული იქნა 2017 წელს, შესაბამისად დღევანდელი მდგომარეობით რაიმე დამატებით გარემოზე ზემოქმედების შეფასებას არ საჭიროებს, ასე რომ შეჯერობით არაფერი მსგავსი არ არის საუბარი. კარგით, მაშინ ბოლოს დაგისვამთ, როდის იწყებს თქვენი კომპანია ძირითად საქმიანობას?
რომ ხეობა როგორც თქვენ ამბობთ უფრო მეტად დაცული იყოს. როდის იწყებს თქვენი კომპანია ძირითად საქმიანობას? დიახ, სწორედ ეგ აღნიშნე, ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა წინამოსამზადებელი სამუშაოები უმოკლეს ვადებში განვაახლოთ, რათა მათ შორის ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მთავარი ნაწილია ინფრასტრუქტურის მოწყობა და დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე კიდევ უფრო ასე ვთქვათ დაჩქარდება ეს ღონისძიებები, რათა უზრუნველყოთ მოსახლეობის ერთმანეთობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. კობა გაგნიძე, ნენსკრა ჰიდროს წარმომადგენელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში სტიქია და სტიქიის გამომწვევ მიზეზებზე ამ თემას გადაცემის მეორე ნაწილში უკვე გარემოს დამცველებთან და გეოლოგებთან ერთად დაუბრუნდებით, მანამდე კი დღის სხვა თემების შესახებ გიამბობთ. ხოროვას ქუჩის საპარლამენტო საგამოძიებო კომისია დღეს უკვე მე-9-ად შეიკრიბა. კომისიამ დილიდან ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები გამოკითხა, დღის მეორე ნახევარში კი საგამოძიებო კომისიის ხდომაზე 51 საჯარო სკოლის დირექტორი და მისი თანაშემწე იმყოფებოდნენ. ბოლოს კი კომისიამ პირველი ექსპერიმენტული საჯარო სკოლის დირექტორს მოусმინა. სუფო ხანაშვილი მთელი დღეა კომისიის ხდომას ესწრება და ახლა გვეტყვის რა კითხვები ჰქონდათ კომისიის წევრებს სკოლების დირექტორებთან დაკავშირებით. დაახლოებით 3 საათის ნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა 51 და პირველი ექსპერიმენტული საჯარო სკოლების დირექციის წარმომადგენლების გამოკითხვა. უნდა ითქვას ისიც, რომ კომისიის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, ერთხმად მიიღეს ეს გადაწყვეტილება და 51 საჯარო სკოლის დირექტორისა და მისი მოადგილის გამოკითხვის ნაწილი დახურეს. რაც შეეხება კითხვებს, კომისიის წევრები ძირითადად დაინტერესდნენ 1 დეკემბერს ტრაგედიის დღეს განვითარებული მოვლენებით, მანდატურების როლით, რამდენად იყო დირექციის წარმომადგენლები ინფორმირებულები, რომ ასეთი კონფლიქტი მწიფდებოდა, ასევე კომისიის წევრებს კითხვები ჰქონდათ დირექციის წარმომადგენლებთან, ზოგადად სკოლებში არსებული უსაფრთხოების რეჟიმებთან დაკავშირებით და რამდენად არის ეს რეჟიმი დაცული და ხდება თუ არა კონტროლი, რომ მოსწავლეები სკოლაში არ მივიდნენ დანით ან რაიმე ტიპის ცივი იარაღით. უნდა ითქვას ისიც, რომ კომისიის წარმომადგენლებს კონკრეტული კითხვებიც გქონდათ, მაგალითად ისინი დაინტერესდნენ საპირფარეშოს ინციდენტით. თქვენ სკოლაში რა ღონისძიებები ტარდება? Ემასთან დაკავშირებით, რომ უზრუნველყოფილი იყოს, რომ ბავშვები არ დადიოდნენ სკოლაში დანებით. დანებით, კეთილი. დანებით სიარული, მინდა გითხრათ, რომ ეს არც ერთ სკოლის დირექტორს არ უნდა ალბათ, რომ მისი სკოლის მოსწავლე დანით დადიოდეს. პერმანენტული დათვალიერებები ტარდება. იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს დასაბუთებული ეჭვი. დაუსაბუთებული ეჭვის შემთხვევაში ჩვენ დაპირად დათვალიერებას ვერ ვაწარმოებთ. ეს მათი უფლებაა და შინაგან ნაწილშიც ასეა გაწერილი და კანონშიც. როდესაც არის სკოლაში, აი მართლაც ძალიან ბევრი გაპარვა, ხო, რაღაც 300 და კიდევ უფრო მეტი. ხო არ არის მანდატურის პასუხისგებლობის საკითხი იმ დღესაც და ზოგადადაც. მაგრამ თქვენ თქვით, რომ მანდატურმა პრინციპში არ შეუმჩნევია ვერ შეუმჩნევია ეს გაპარვა. ესე გამოდის, იქ არ იდგა მანდატური ყოველ შემთხვევაში. და ასევე კამერებთან უნდა იყოს. კამერებთან მუდმივად ერთი მანდატური აუცილებლად უნდა იყოს გასასვლელში, მეორე უნდა იყოს კამერებთან და არც ერთს არ შეუმჩნევია. ნახეთ რა მდგომარეობა. ეს არის მე-6 გაკვეთილის მიმდინარეობის პროცესი, როდესაც მე-5 გაკვეთილი ზოგ ბავშვებს უმეტესწილ მოსწავლეებს შეიძლება დასრულებული ქონდათ. 3:11 წუთი იყო, როცა შემოვიდა ზარი. ქალბატონი ნარგიზა ჯიაძის, რომელიც არის ჩვენი ფიზიკის პედაგოგი და მითხრა, რომ თინიკო ჩქარა ამოდით არხნიშვილის ქუჩაზე ბავშვები დაგვიხოცეს. დამირეკა სკოლიდან საქმის მწარმოებელმა, რომელმაც მითხრა, რომ თინიკო გაიქცა, მე მგონი ჩვენ შეგვატყობინეს, რომ ჩვენი ბავშვები დაჭრეს. ექიმა რომ მითხრა, რომ ძალიან მძიმედ არის ფაქტობრივად არ არის ცოცხალიო ესე მითხრა ექიმა მე ვთხარი რომ არა რაღაცა სასწაულებრივად მე ვფიქრობ რომ გადარჩება თქო მითხრა რომ სასწაულია ის აქ რომ არის ახლა შემდეგ წავედი ლევანთან სახლში დადონაშვილთან და ზუსტად იმ წუთას მოასვენეს ლევანი პროექტორიდან ვიცით სხვა მოწმეებიდან რომ იმ დღეს ხდება ინციდენტი საპირფარეშოში სადაც შეესწრო მანდატურა. მანდატურა ამის შესახებ არ გეუბნებათ არაფერს. მოგახსენებთ, რომ საპირფარეშოში ინციდენტის შესახებ გავიგე პოლიციის განყოფილებაში, როცა ანუ გამოკითხვის დროს, ჩემი გამოკითხვის დროს მითხრეს, რომ იყო ასეთი შემთხვევა.
გამოკითხვის შემდეგ ჩვენ დავინტერესდით, რამდენად ამომწურავი იყო დღევანდელი გამოკითხვა დირექციის წარმომადგენლების მისამართით და ხომ არ გახდება საჭირო მათი დამატებით კიდევ მათთვის დამატებით შეკითხვების დასმა. შეფასებისგან ამ ეტაპზე კომისიის თავმჯდომარეც და ასევე კომისიის ერთ-ერთი წევრი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ანრი ოხანაშვილი ამ ეტაპზე თავს იკავებენ. ისინი ამბობენ, რომ ჯერ კიდევ მისაღები აქვთ გარკვეული ინფორმაცია იმისთვის, რომ საერთო სურათი შეიქმნას, საერთო სურათის შესაქმნელად კი ისინი ამბობენ, რომ გამოიკითხებიან დამატებით პედაგოგებიც და მანდატურებიც. საქმე უნდა ითქვას ისიც, რომ კომისიის მიმდინარეობის დროს დაისვა შეკითხვა, რამდენად კოორდინირებულად მუშაობდნენ და თანამშრომლობდნენ მანდატურები და დირექციის წარმომადგენლები. კომისიის წევრების ნაწილს მიაჩნია, რომ კოორდინირების ნაწილში იყო გარკვეული ხარვეზები, ჩვენი რესპონდენტების ნაწილი ამ თემის შეფასებისგან თავს იკავებს, ნაწილს კი ამ ეტაპზე შეკითხვები ამ მიმართულებით არ აქვს. ჩვენ ხონდა კითხვები ზოგადად სკოლაში როგორ არის უსაფრთხოების რეჟიმი დაცული, რამდენად ხდება კონტროლი იმისა, რომ მოსწავლეები არ მოვიდნენ მაგალითად დანი თუ სხვა ცივი იარაღით და რა ტიპის ნაბიჯები იდგმება ამ მიმართულებით. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეფასებას ეხლა არ დავიწყებ იმისა, რა ინფორმაციაც მივიღეთ. ჩვენ გარდა ამისა ზოგად ინფორმაციასაც ვფლობთ და მივიღებთ მათ შორის მომავალშიც განათლების სამინისტროდან და გვექნება ასევე საავადმყოფო შეხვედრები მანდატურებთანაც ამ სკოლების იმისათვის, რომ სრული სურათი დაიდოს და კომისიამ შემდეგ შეძლოს თავის საბოლოო დასკვნაში შეაფასოს სკოლებში არსებული ვითარება ამ კუთხით. რაც გამოიკვეთა არაკოორდინირებული მოქმედება არ ფიქსირდება ამ შემთხვევაში სკოლის პედაგოგებს და მანდატურებს შორის იმ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე რაც ჩვენ მოგვაწოდეს სკოლის პედაგოგებმა და დირექტორებმა ისინი კმაყოფილები არიან მანდატურების მუშაობით ისინი ამბობენ რომ მათ აქვთ კოორდინირებული მუშაობა პრობლემა არ აქვს კოორდინაციას და ეფექტურად რეაგირებენ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში კომისია მუშაობას განაახლებს მომავალ კვირას, ორშაბათს და სამშაბათს და გეგმილია რომ გამოიკითხონ არასრულწლოვნები მცირე ჯგუფების მიერ. ამ ეტაპზე კომისიის წევრები არაკონკრეტებენ თუ ვინ იქნებიან ეს არასრულწლოვნები, მაგალითად კონფლიქტის მონაწილეები თუ თვითმხილველები თუ რომელიმე სკოლის მოსწავლეები. ასევე მომავალ კვირას შენიშნულია ორი სხდომა, 4 შაბათს და 5 შაბათს და როგორც კომისიის თავმჯდომარემ განგვიმარტა, ძირითადად ამ სხდომებზე გამოიკითხებიან ექსპერტული ბიუროს წარმომადგენლები. მადლობა სოფო ხანაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მანამდე კი კომისიის წევრთა კითხვებს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი შალვა ბედოიძე და გამომძიებელი ირაკლი ფიფია პასუხობდნენ. სხდომა ხმაურისა და კამათის ფონზე მიმდინარეობდა ევროპული საქართველოს წარმომადგენლები დაინტერესდნენ კანონის სრული დაცვით მოხდა თუ არა არასრულწლოვანი მოწმების გამოკითხვა და რატომ არ შედგა რიგ შემთხვევაში ოქმები. იყო მიმდინარეობდა ანუ საგამოძიებო მოქმედებები, მაგრამ ამ ორი პიროვნების, ამ ორი არასრულწლოვანის მიმართ რომელი კანონის და რომელი მუხლის ფარგლებში მოქმედებდა პოლიცია. მიდიოდა იქ საკმაოდ ფართო მუშაობა, ვინაიდან მოგეხსენებათ საზარელი ტრაგედია იყო დატრიალებული, იმ პირველივე დღეს იყო გარდაცვლილი ერთი ახალგაზრდა, შემდგომ მეორე ახალგაზრდავე გარდაიცვალა. იქ მიდიოდა 24 საათიანი მუშაობა პოლიციის თანამშრომლების მიერ, რათა დადგენილიყო საქმეზე ჭეშმარიტება და აღნიშნული მძიმე დანაშაული არ მომხდარიყო გაუხსნელი. მაინტერესებს რომელიმე ეტაპზე თქვენი საქმიანობის ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. იყო თუ არა რაიმე პრეტენზია ვინმეს მხრიდან გამოთქმული, მათ შორის ის პირები, რომლებიც გამოკითხეთ და ასე შემდეგ, ან უშუალოდ თუ დაფიქსირდა ესეთი შემთხვევა, მათ შორის არასრულწლოვნების მხრიდან რაიმე პრეტენზია პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით. რა მუხლიც მიგვითით აქ ალბათოსოფო პოლიცია არც ის მუხლი, არც ერთი მუხლი არ იძლეოდა საშუალებას ალბათოსოფო, არც ერთი მუხლის საშუალებას არ იძლეოდა პოლიციის შესახებ კამის არც ერთი მუხლი არ იძლეოდა საშუალებებს არასრულწლოვნები მთელი ღამის განმავლობაში ყოლოდათ პოლიციის შენობაში, ყოლოდათ 2 საათზე მეტი ხნის განმავლობაში, ხომად ღამის საათებში. ამიტომ როდესაც საუბრობთ რომ ამის უფლება არ ქონდათ, ეს არის პასუხი და თქვენ ამით შეწუხდეთ ჯობია და არა იმით შობელმა ეს გამოიცნო თუ არა. გამოკითხვები და გასაუბრები ხდებოდა ნებაყოფლობით, რა თქმა უნდა, გამოსაკითხ პირებთან. არავის მხრიდან კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რაიმე საჩივარიან პროტესტი არ დაფიქსირებულა ჩვენთან. საერთოდ არავის მხრიდან. არც არასრულწლოვნების მხრიდან, არც მათი კანონიერი წარმომადგენლების მხრიდან. არც შემდგომ გამოძიების პროცესში. სამართალდამცავების მხრიდან ხომ არ უთქვამს ვინმეს, რომ რაიმე დარღვევა შეიძლება ქონდეს აქ ადგილი, ან მიუაქციოთ ამას ყურადღება. არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არ გვქონია. სხდომაზე კამათი გამოიწვია პროცედურულმა საკითხებმა, უმრავლესობა და ოპოზიცია ერთმანეთს კომისიის მუშაობის დისკრედიტირებაში სდებდა ბრალს.
ოპერატიულ დამშვიდი სერგო დამშვიდი ცოტა კორექტულად თქვენ უერები სერგო თქვენ ოლეგები გაწყნარდით ბატონო შალვა ელენი ბატონო შალვა უთხარი წესიერად რას ლაპარაკობს როგორ ბედავთ ესე საუბარს ბატონო შალვა გაწყნარდით უყვირის ბატონო სერგო ბატონო ელენი ბატონო შალვა ხო გაწყნარდით კოლეგები შვიდად იდექით ბატონო შალვა ბატონო შალვა ნახეთ კოლეგებო გაწყნარდით ბატონო სერგო ძალიან არაკონსტრუქციული ხართ ძალიან არაკონსტრუქციული ხართ შეურაცხყოფებს აყენებთ კიდევ აქ მოსულ პირებს თავი ხელში აიყვანეთ დავაცადოთ ბატონო იმისი უნარი არ გაქვთ თუ იმისი ბატონო სერგო რა მართლა გათიშეთ ახლა მიკროფონი გათიშეთ მიკროფონი თქვენ ლაპარაკობთ პასუხებს გაურბოთ ამიტომ ერთი და იგივე გათიშეთ არა გაქვთ ახლა გამორთეთ მიკროფონი რატო ღელავთ არ მინდა თქვენი პასუხი დამშვიდით თქვენი არაკონსტრუქციული საქციელი ვიხილეთ და შეურაცხყოფებს აყენებთ ხალხს და ამის უფლება თქვენ არ გაქვთ გამოკითხვის ნაწილი ეხება ბატონ შალვას და ბატონ ირაკლის და არა ბატონ სერგოს ხალბატონ ელენეს ან მე. აგრძელოთ გამოკითხვა და დააწყაროთ ბატონი დიმიტრი. ბატონო დიმიტრი. ხალბატონო ელენე. ბატონო დიმიტრი. ეკონომიკური შესვენება ცხადდება 5 წუთი. ამ შემთხვევაში პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ იმის მაგივრად, რომ დაეწყოთ კითხვები და მიემართათ შინაგან საქმეთა სამინისტროში, დაიწყეს ჩვეულებრივად ჩვენთან დებატები. ანუ იცავთ გაყავთ დროს და იცავთ და არ უნდა დაეცვათ კითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროში, რადგან ხედავენ, რომ ნებისმიერი კითხვა უკვე მე მგონი მტკივნეულია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის. ქალბატონი ეკაბესელია და ქართული ოცნების ზოგი წარმომადგენელი ყველაზე ამას ვერ ვიტყვი. პირდაპირ იწყებს კომისიის მუშაობის ჩაშლას ერევიან საუბარში, ცდილობენ რაღაცა პროცედურული საკითხების დაყენებას არ არსებულის ოღონდ არანაირ პროცედურაზე არსებობენ პირდაპირ ერევიან საუბარში ორი მიზნით პირველი ხელი დააფარონ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს რომლებიც იჭედებიან პასუხისგაცემაში და მეორე ზოგადად კომისია აქციონ პოლიტიკური კინკლაობის, თავდასხმების და პოლიტიკური პროცესის ნაწილად და არა სიმართლის დადგენით პროცესად. ეხლა რაც ხდება იგივე ქალბატონი ხოშტარიას და სხვათა მხრიდან ეს არის აბსოლუტურად შეუფერებელი უღირსი საქციელი დეპუტატის მხრიდან, რომელიც ვერ აკონტროლებს თავს, გადადის პერსონალურ შეურაცხყოფებზე, პერსონალურ შეურაცხყოფებს აყენებს კომისიის წევრებს, მოწვეულ პირებს. მე მგონია, რომ ამ ადამიანებს უბრალოდ გაცნობიერებული არ აქვთ, რა მანდატი აქვთ, რა უფლება მოვალეობა აქვთ, ჯერ როგორც დეპუტატს და შემდეგ როგორც ამ კომისიის წევრს. ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო, კანონისადმი უპატივცემულოდ განწყობილი ადამიანები და ამ კომისიას ევროპულმა საქართველომ მართლაც დაუკარგა ის ძალიან მნიშვნელოვანი მანდატი, რისთვისაც ის შეიქმნა. კომისიის წევრების მიერ 3 დღის სამჯერ გადაიდო დაკითხვა. ჩვენს მიერ სრულყოფილად იქნა ყველა კითხვაზე ამომწურავად გაცემული პასუხი. ამას მეტყველებს ის, რომ კომისიის ხდომის დასრულების შემდეგ გაცხადა კომისიის თავმჯდომარემ, რომ არავის დამატებით კითხვა ამ ეტაპზე არ გააჩნდა. გავაგრძელებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების დაკითხვასაც, ალბათ უფრო მაღალ დონეზეც და ამასთან გადაკავშირებით კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას ძალიან მალე. რას ნიშნავს უფრო მაღალ დონეზე? ანუ შესაძლოა ministrიც იყოს. რა თქმა უნდა, ერთხელ თქვენ ისიც ჩვენ გამოქვეყნებული გვაქვს წინასწარს ამ ადამიანების, რომლებიც შეიძლება მოვიდნენ კომისიაზე და მათ შორის არის ბუნებრივია შინაგან საქმეთა მინისტრიც. ვიდრე პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისია მუშაობდა, მთავარ პროკურატურაში ზაზა სარალიძე ადვოკატთან და სახალხო დამცველთან ერთად იმყოფებოდა. სარალიძეს მთავარი მოთხოვნა ჯგუფში მონაწილე ერთ-ერთი ფიგურანტის დაკავება. რა პასუხი მიიღო მან პროკურატურაში, ამაზე დღეს არც მას და არც ადვოკატს უსაუბრიათ. შეხვედრის შემდეგ კომენტარი გააკეთა სახალხო დამცველმა და განაცხადა, რომ დროებითი საგამოძიებო კომისიის რეკომენდაციები ჯერჯერობით პროკურატურაში არ მიუღიათ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა. შეხვედრა შედგა სახალხო დამცველისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით. ვფიქრობთ, რომ მართლა მნიშვნელოვანი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა ურთიერთშეჯერება გარკვეულ ფაქტობრივ გარემოებებთან, იურიდიული მსჯელობა და ჩვენი პოზიციის წარმოდგენა. თუმცა რა განხილვა მიმდინარეობდა, რა ფაქტებთან დაკავშირებით და რა კონკრეტულ ნაბიჯების გადადგმაზე იყო საუბარი, ანუ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, ამაზე თავს შევიკავებთ. სწორედ აქედან გამომდინარე იყო ისიც, რომ დაზარალებული მხარე
არაკეთებს კოლექტივს. კალენდრის დაკავებასთან დაკავშირებით რა გიპასუხეს ხეს? ერთ-ერთია სწორედ ამ საკითხზე მიდიოდა სჯელობა, თუმცა კიდევ მეორე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე თავ შევიკავებ დღეს კონკრეტული პასუხების გაცნობა. პროკურატურა არის სწორედ გამოძიებაზე ზედამხედველი, პროკურატურა იწყებს დევნას პირის მიმართ და ამ მიმართულებით რადგან ქონდა შეკითხვები ბატონ ზაზას, რა თქმა უნდა, ამაზე უნდა გვესაუბრა დღეს პროკურატურაში. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საგამოძიებო მოქმედებებზე, გამოძიების სტრატეგიაზე იყო საუბარი კონკრეტულ, ვთქვათ, ფაქტებზე და გეგმებზე, რა თქმა უნდა, თავშევიკავებ და არ იქნება სწორი, რომ ვისაუბროთ რა გარემოებების შესახებ იყო დღეს საუბარი. რაც შეეხება პასუხს, ვის უნდა წარედგინოს ბრალი და ვის არა, ჩვენ გარკვეული პოზიციები გვაქვს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ეხება კონკრეტულ პირებს, გამომდინარე იქიდან, რომ სახალხო დამცველი ვარ, რა თქმა უნდა, საჯაროდ თავშევიკავებ ამ პოზიციების დაფიქსირებისგან. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ სხვა თემები დაგიბრუნდებით დაგველოდებით. ეს არის ქრონიკა 8-ზე. სტიქია მხოლოდ საქართველოში არ მძვინვარებს, პლანეტის უმეტესი ნაწილი სტიქიურმა მოვლენებმა მოიცვა, გვალვას და მისგან გამოწვეულ ხანძარს უმკლავდება ამერიკის კონტინენტის ორივე ნაწილი, შეერთებულ შტატებში უამინდობის გამო საგანგებო ვითარებაც კი გამოცხადდა. მსხვერპლი მოყვა გვალვას კანადაში, უამინდობა ევროპაშიც, გერმანიის ერთი ნაწილი წყალდიდობას, მეორე კი სიცხის გამო გამოწვეულ ხანძრებს ებრძვის. ბუნება მარც აზიის კონტინენტი დაინდო, იაპონიაში წყალდიდობას მეწყერიც დაერთო, დაიღუპა 35 ადამიანი. ია შათირიშვილი გაგვაცნობს სტიქიის ქრონიკას. ეს კალიფორნიის შტატის ქალაქი სან-დიეგოა, ხანძარი ტყის მასივების შემდეგ უკვე საცხოვრებელ სახლებს მოედო. მმართველობა იძულებული გახდა საგანგებო მდგომარეობა გამოეცხადებინა. მოსახლეობის დიდი ნაწილი ევაკუირებულია, დარჩენილების გაყვანა კი გართულებული პირობების ფონზე მიმდინარეობს. უსაფრთხოების მიზნით საავტომობილო გზების დიდი ნაწილი ჩაკეტეს. ცეცხლი მჭიდროდ დასახლებულ რაიონებს უახლოვდება, ეს კი პრობლემას კიდევ უფრო ამძაფრებს. ცეცხლი სახლებთან ერთად დასახლებულ პუნქტებსა და სასიცოცხლო მნიშვნელობის ინფრასტრუქტურას უქმნის საფრთხეს. ამიტომაც სამაშველო სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში ტარდება. ხანძარი გვალვამ გამოიწვია, შტატში ჰაერის ტემპერატურა რეკორდულად მაღალია. მეტეოროლოგიური სამსახურები გამაფრთხილებელ განცხადებებს აკეთებენ. მათი პროგნოზით ტემპერატურა იქ ხვალ კიდევ უფრო მოიმატებს. მოსახლეობა სიცხისგან თავის დაღწევას სანაპიროებზე ცდილობს. სანაპიროს ჩვეულზე გაცილებით მეტი ადამიანი მოაწყდა, თუმცა დახმარება აქ მოსულებსაც სჭირდებათ. ბევრ ადამიანს გაუწყლოვნება დაემართა და სასწრაფო დახმარება დასჭირდა. არსებობს რისკი, რომ წყალში ყოფნის დროს ვინმე მგონება დაკარგოს. ამიტომაც ჩვენი სამსახური სრულადაა მობილიზებული. სანაპიროზე სუსტინიავი არის, მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან ცხელა. თუმცა სხვა გამოსავალი არ გვაქვს. მე ბავშვები მყავს და აქ ყოფნენ შედარებით ასატანია. ხალხითაა სავსე კანადის სანაპიროებით. ძლიერმა სიცხემ კვებეკში 50 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ჰაერის ტემპერატურა იქ 40 გრადუსს აღწევს. სამაშველო სამსახურებს კი დახმარებისთვის ყოველდღიურად 1200-ზე მეტი მოქალაქე მიმართავს. სასწრაფო ზომები მიიღო ქალაქის ხელისუფლებამ. მონრეალში საცურაო აუზების მუშაობის დრო გაახანგრძლივეს. სამოქმედო გეგმის მთავარი პუნქტი გადაუდებელი დახმარების დროულად აღმოჩენაა. მაშველები და მედიკოსები ცდილობენ მეტწილად იმ რაიონებში გადანაწილდნენ, სადაც საფრთხე უფრო მეტია. ამერიკის კონტინენტის მსგავსად ბუნებრივ სტიქიებს უმკლავდება ევროპაც. გერმანიის დასავლეთ ნაწილში, განსაკუთრებით ფრანკფურტში, გადაუღებელმა წვიმამ წყალდიდობა გამოიწვია. ძლიერ წვიმას ცეტყვა დაერთო, შემდეგ კი ჭუჭყიანი წყალი მოვარდა. აქ ვიდექი და წელამდე ტალახიან წყალში აღმოჩნდი. არავინ იყო დამხმარე. მსგავსი რამ 6 წლის წინაც მოხდა, მაგრამ სტიქია ახლა გაცილებით მასშტაბური იყო. აღმოსავლეთი კი, სადაც ნალექი რამდენიმე კვირაა საერთოდ არ ყოფილა, მასშტაბური ტყის ხანძრების რისკის წინაშეა. ცეცხლმა ლიბეროში 400 კვადრატული მეტრი ფართობი უკვე მოიცვა. ამ მასშტაბის ხანძარი ცხოვრებაში არ მინახავს. ვცდილობთ ცეცხლი ჩავაქროთ და იმედი გვაქვს ალი არ გავრცელდება და სიტუაცია არ გართულდება. 35 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა წყალდიდობამ იაპონიაში, 50-მდე კი დაკარგულად ითვლება. გადაუღებელმა წვიმამ წყალდიდობასთან ერთად სამ პრეფექტურაში, კიოტოში, ოკიამასა და ჰიროსიმაში მეწყერიც გამოიწვია. სტიქიის ზონიდან 1600-ზე მეტი ადამიანი ევაკუირებულია. სტიქიის შედეგების აღმოსაფხრელად 48000 მეხანძრე, პოლიციელი და სამხედროა მობილიზებული. ხელისუფლება მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს.
წვიმა ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილიდან დასავლეთის მიმართულებით კიდევ უფრო გაძლიერდა. შესაძლებელია ეს ქვეყნის ისტორიაში ყველაზე ძლიერი კოკისპირული წვიმა აღმოჩნდეს. მეცნიერები კლიმატის ცვლილებაზე სულ უფრო აქტიურად მიუთითებენ და იმასაც ამბობენ, რომ შესაძლოა მან დედამიწაზე გეოგრაფიული ცვლილებები გამოიწვიოს. სპეციალისტები შიშობენ, რომ აპენინის ნახევარკუნძულის 10 კვადრატული კილომეტრიანი სანაპირო ზოლი შესაძლოა წყლის საფარის ქვეშ აღმოჩნდეს. რისკის შემცველ ადგილებად სიცილია, სარდინია, ტოსკანა და სხვა სანაპირო რეგიონები მიიჩნევა. კვლევა გამოაქვეყნა გაეროს კლიმატის ცვლილების შემსწავლელმა სააგენტომაც, რომლის მიხედვითაც მსოფლიო ოკეანეების დონე 2100 წლისთვის 1 მეტრით მოიმატებს. ამ საკითხებს ახლა ჩვენ სპეციალისტებთან ერთად განვიხილავთ. წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს. სტუდიაში ჩვენი სტუმარია თეა გოდოლაძე და ასევე პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გეოლოგი ზურაბ ჭყონია, რომელიც უშუალოდ ჭუბერის ხეობაში იმყოფება. საღამოშიდობისა ბატონ ზურაბ, მოდი თქვენგან დავიწყოთ, რადგანაც ხეობიდან გვერთვებით და არაკომფორტულ მდგომარეობაში იმყოფებით, ესე რომ ვთქვათ. დავიწყებთ თქვენგან საუბარს. პირველ რიგში სპეციალისტების შეფასებაა საინტერესო რამ გამოიწვია ის პროცესები, რომელსაც ჩვენ 3 დღის განმავლობაში ვაკვირდებოდით ჭუბერში. რა დასკვნა არსებობს ამ ეტაპზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, გეოლოგებისთვის შეულ პოზიციაში ვარ და ნაცნობ სიტუაციაში არანაირი განსაკუთრებული არ είμαι. რაც შეეხება სიტუაციას, რა მოხდა, როგორ განვითარდა ეს პირველ რიგში მდინარე ნესკრას სათავეებში ნარჩენი თოვლის დნობა, რასაც დაემატა უხვი ატმოსფერული ნალექები და წყალდიდობა და შენაკადებში საშიშ გეოლოგიური პროცესების ჩასახვა განვითარება, განსაკუთრებით მდინარე ოկრილას ხეობაში, რომელიც არის მდინარე ნესკრას მარჯვენა შენაკადი. იყო ესეთი ვერსიაც გაჩნდა, რომ ტყეების ჩეხვა არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ გვაქვს ასეთი სტიქიური შემოტევა მაგალითად ხეობაში. შეიძლება ეს ორი მოვლენა ერთმანეთს დავაკავშიროთ? ტყეების გაჩეხვა ზოგადად არამიზანშეწეულია და გეოლოგიური პროცესების და არამეტი პროცესების ჩასახვა გააქტიურებაში ერთ-ერთ როლს თამაშობს. ჰესთან დაკავშირებით საინტერესოა თქვენი მოსაზრება. მაგალითად, ჩვენი სტუმარი იყო ნენსკრა ჰიდროს წარმომადგენელი, რომელიც საუბრობდა, რომ მსგავს სიტუაციაში და მსგავს პირობებში ჰესი რომ ყოფილიყო ადგილზე, ეს იქნებოდა შემაკავებელი ფაქტორი სტიქიის, რადგანაც ის სადგური ჰესი სწორედ წყლის დონის მატების, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელია და ამიტომ სტიქიის აცილება თავიდან შესაძლებელი იყო. რამდენად არის ზოგადად ჰესები ასეთ სიტუაციაში შემაკავებელი ფაქტორი? შეგიძლიათ გითხრათ? ზოგადად ეს ერთ-ერთი ფაქტორი არის და ამ ეტაპისთვის ნესკრა ჰესთან მიმართებაში ესეთ კონკრეტულად ვთქვათ, პრაქტიკულად ნესკრა ჰესის გამოწვეული მაგრამ ეს არ არის პრაქტიკულად. კი ბატონო. ჰესი რო ყოფილიყო, უარყოფით შედეგებს ნამდვილად არ გამოიწვევდა. ეხლა რაც მდგომარეობაც არის თვალზე ამასთან ჰესი პრაქტიკულად არაფერ კავშირში არ არის. და თქვენ თქვით მყინვარების დნობასთან დაკავშირებით ზოგადად ეს რამდენად სისტემური პროცესია, მაგალითად დებდორაკთან დაკავშირებითაც ერთი წლის წინ დაახლოებით ასეთი სიტუაცია გქონდა. ეს ზოგადად ჩვეულებრივი მოვლენაა თუ რაიმე განსაკუთრებულ მოვლენასთან გვაქვს საქმე? მყინვარების დნობა, ხოლო მყინვარების დნობა არ მიხსენებია, მყინვარის ნარჩენი თოვლის დნობა თქვი, უხვი ატმოსფერული ნალექი და ასევე სტიქიურ გეოლოგიურ პროცესები, რაც მდინარე ოკრილას ხეობაში და ასევე ნესკრას ხეობის სხვა შენაკადებში განვითარდა და რაც შეეხება მყინვარის დნობას, ეს ზოგადად ხდება ხოლმე და განსაკუთრებული არის, მაგაში არაფერი არ არის. კარგი, მაშინ ჩვეულებრივი პროცესია თანგლობილი. ბოლოსკენ რო გითხრათ თქვენთან საუბრის გლობალურ დათბობის პირობებში ხდება. გასაგებია. ანუ ამ შემთხვევაში რა ვითარებაა ხეობაში და მოსალოდნელია თუ არა სტიქის გამწვავება? ამ ეტაპისათვის ხეობაში პრაქტიკულად სიმშვიდეა. დღეს როგორც გუშინ ასევე დღეს ჩვენი სპეციალისტები სასაზღვრო პოლიციის ვეტფრენის დახმარებით ვიმყოფებოდით მდინარე ნესკრას ხეობაში, ასევე მდინარე დორდას ხეობაში, შემოვიფრინეთ ასევე მდინარე ოკრილას ხეობაც და პრაქტიკულად სიმშვიდე არის, რომალეობა სტაბილურდება, წყლის დონე იკლებს, ნელ-ნელა უბრუნდება ჩვეულ კალაპოტს, ხდება მდინარე თავის რეჟიმში. მიმდინარეობს აქტიურად გზის
მშენებლობაც, მდინარის კალაპოტის გაწმენდა, გასახაზოვნება და შტაბთან ერთად მუდმივ კოორდინაციაშია სააგენტო სპეციალისტები რჩებით და ვიმყოფებით ადგილზე, ვაკეთებთ პროცესების 24 საათიან მონიტორინგს პრაქტიკულად და ყველანაირად აქავად თავიდან ბოლომდე საგანგებო შტაბთან ერთად. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ გეოლოგებისთვის ჩვეულ მდგომარეობაში მყოფები და არავითარი არაკომფორტული მდგომარეობა თქვენთვის არ არის, მაგრამ მაინც დიდი მადლობა ასეთ პირობებში, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ზურაბ ჭკონია, გეოლოგი საუბრობდა ჭუბერის ხეობიდან, ეხლა უკვე სტუდიაში გადმოვიდათ და სეისმოლოგ თეა გოდოვაძეს მოусმენთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონო თეა. თქვენი შეფასებაც მაინტერესებს, რა პროცესმა გამოიწვია სტიქიური, ესე ვთქვათ, შემოტევა ჭუბერში, რასაც ვაკვირდებოდით 3 დღის განმავლობაში. მოდით ესეთ ანალოგიებს გავაკეთებთ. დაახლოებით ანალოგიური პროცესი იყო, რაც მოხდა 2015 წელს უკვე თბილისში. ბერეს მოვლენებს თუ გავიხსენებთ, შეგვიძლია თქო გარკვეული შედარებები გავაკეთოთ. ჩვეულებრივად აქაც მთის მდინარის ადიდება, წყალმოვარდნა გამოიწვია ჭარბ უხუნალებიანობა და რა თქმა უნდა შესაძლებელია ზედება ყოფილიყო, თქვა მყინვარის დნობასთან, ან მყინვარის აფლაციასთან, ან შესაბამისად მყინვარის სერჯინგი ქვია, ახლა ესეთი ტერმინი არის. ამ პროცესებთან დაკავშირებული ყოფილიყო. ეს რა თქმა უნდა არ არის საბოლოო ვერსია, იმიტომ რომ ჩვენ მეცნიერები ვართ და ამიტომ ჩვენი სცენარი უნდა იყოს მიზეზშედეგობრივად დალაგებული. ამიტომ შესაბამისად ჩვენ მეტი კვლევა და დაკვირვება გვჭირდება იმისთვის, რომ ზუსტი მიზეზები დავადგინოთ, თქვათ, სტიქიის, რომელიც მესამე დღეა ფაქტიურად, აი დღეს მესამე დღეა ძვინმარებს და დღეს დაცხრომისკენ წავიდა, რამდენადაც გარემოსაგენოს გეოლოგების მონაცემებს ვეყრდნობით. ახლა იმიტომ ჩვენ არ გვქონდა იმის საშუალება, რომ შევსულიყავით ხეობაში და გვეფრინა. ახლა რაც შეეხება ისე საინტერესოა ჩვენ სხვათა შორის ვიდრე საუბარს დავიწყებდით რეპორტაჟი გქონდა მომზადებული მსოფლიოში რა პროცესები მიმდინარეობს საქართველოს გამონაკლისი არ არის ნამდვილად ეს სეზონთან არის დაკავშირებული ასეთი ესე ვთქვათ სტიქიური შემთხვევები თუ რაიმე განსაკუთრებულ მოვლენასთან ვამბობ რომ ვარაუდის დონეზე ვართ იმიტომ რომ ველოდებით ნასას მონაცემებს ველოდებით სატელიტიდან მონაცემებს სატელიტური თქვათ დაკვირვებიდან სატელიტური მონიტორინგის მონაცემებს იმიტომ რომ ეს გარკვეული პერიოდულობით იდება ხოლმე და აქედან გამომდინარე ამ მონაცემების დამუშავება მოგცევს გარკვეულწილად ცხადსურათს რა პროცესთან იყო დინამიკაში საქმე, ანუ დინამიურად როგორ განვითარდა ეს პროცესები, იმიტომ რომ ნალექის დონემ უნდა მიაღწიოს კრიტიკულ ზღვარს, ისევე როგორც მაგალითად ვერეს შემთხვევაში მოხდა, იმიტომ რომ 100 მმ იყო ფაქტურად ეს იყო კრიტიკული ზღვარი, დავთვალეთ ეს მოდელირება, როდესაც გავაკეთეთ ვერეს პროცესების, ხომ? მაშინ დავთვალეთ და ეს იყო 100 მმ, რამაც რეალურად აი ამ ღვარცოფული მოვლენების ტრიგერირება მოახდინა. ისე ჩვეულებრივად თქვათ ნალექზე, ჩვეულებრივ დონეზე ნალექზე მაგალითად არ ხდება ხოლმე, ხო, ასეთი მოვლენების პროვოცირება. ეხლა რაც შეეხება ჭუბერის ხეობას, თქვენ რომ ნახოთ, თქვათ, იგივე გარემოსააგენტოს მონაცემები მესტიაში და მიმდებარე ტერიტორიებზე კრიტიკულ ზღვარს იქ ნალექის რაოდენობა არ აღწევს. რაც შეეხება ჭუბერს, აქ უკვე მონაცემები არ აქვს, ამიტომ ველოდებით სატელიტურ მონაცემებს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ უფრო ზუსტი პასუხები გვექნება თქვენს შეკითხვებზე, რა იყო ის კრიტიკული ზღვარი, რამაც თქვათ წყალდიდობას უკვე პროვოცირება გაუწია და რა ზედდება მოხდა მყინვართან, იმიტომ რომ მყინვარული თქვათ დნობის პროცესი ძალიან კარგად ჩანს სატელიტურ სურათებზე. ზოგადად აი მყინვარების დნობის პროცესი ეს ჩვეულებრივი მოვლენა ამ პერიოდში თუ ეხლა რაიმე სისტემურ სახეს იღებს ეს რომ გლობალური დათბობის პირობებში, რა თქმა უნდა, ახლა მყინვარის თქვათ ამბლაცია საკმაოდ ისეთი მყინვარის დნობა საკმაოდ ისეთი საერთო პრობლემაა. ეს ძალიან კარგად ჩანს ქართულ მაგალითზეც, თქვათ იგივე თქვენ რომ იგივე დევდორაკი ახსენეთ და თქვათ მყინვარული ენების აპლაცია საკმაოდ ისეთი დაიკვირვება, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ძალიან სკრუპულოზურ შესწავლას მოითხოვს, დაკვირვებას მოითხოვს და მონიტორინგს მოითხოვს. ტყეებთან დაკავშირებით თუ შეიძლება ითქვას, ანუ ტყეების გაჩეხვის პრობლემა რამდენად სერიოზულია ამ შემთხვევაში მოცემულ სიტუაციაში და ასევე თქვენი აზრი მეინტერესებს, გავიგეთ, რომ ნენსკრაჰესის მშენებლობა ჯერ არ არის ისეთ დონეზე, რომ რაიმე შეიძლება შემაფერხებელი პროცესი ყოფილიყო იქ, მაგრამ თუ არის, ესე ვთქვათ, უпроსტად ხელისშემწყობი პროცესი ყოფილიყო სტიქიის და თუ არის ხელისშემშლელი სტიქიისთვის, ზოგადად ჰესის არსებობა ესეთ რეგიონში.
რთული კითხვა? არა, რთული კითხვა, ჩემთვის უბრალოდ მე განსხვავებული აზრი უნდა დავაფიქსირო. კი ბატონო, გესმენთ. ეხლა რაც შეეხება ტყის ცოტა ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გარკვეულ ფუნდამენტურ ცნებებს შევეხებით ხოლმე, აუცილებელია რომ ცალსახად განსაზღვროთ რა შემთხვევაში არის ტყე პრობლემატური. ხა აქ უკვე კონკრეტულ შემთხვევაში, ნენსკრას შემთხვევაში იმ მონაცემებით, რა მონაცემებით ჩვენთვის არის ცნობილი, ხე ტყის ჭრა, მასიურიც კი წყალდიდობის პროვოცირებას ვერ ახდენს. ამიტომ, როდესაც საუბრობთ ასეთ თემებზე, ცოტა მეტი პასუხისმგებლობით მოვიკიდოთ ამ საკითხს, იმიტომ რომ ეს თქვათ შემდეგ უკვე გაჟღერებულია გადაწყვეტილების მიღების მიერ და ცოტა უხერხულია ხოლმე, როცა თქვათ ასეთ ინფორმაციას ვაწვდით გადაწყვეტილების მიღების. ხე-ტყი არაფერს შუაში არ არის. ეხლა რაც შეეხება ხეს ჰიდროელექტროსადგურს. კი ბატონო. ჩვენ გვაქვს მე პირადადაც და ჩვენ სამეცნიერო გუნდს და ასევე ჩემს უცხოელ კოლეგებს გვაქვს ცალსახა დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, ცალსახა მსოფლიო დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით როგორც სეისმოლოგის, განსაკუთრებით ადამიანის რომ ამ სფეროში მუშაობთ, ეს არის დედამიწის შემსწავლელი მიმართულებები, იმ გეოლოგიურ პირობებში, სვანეთის გეოლოგიურ პირობებში და იმ ჰიდროლოგიურ პირობებში, რაც ახლა არის ნენსკრაზე და თქვა ყველა იმ მდინარეზე, რაც თქვა სვანეთს გააჩნია, ცოტა მეტი ყურადღებით უნდა მოვიკიდოთ განსაკუთრებით რეზერვუარის ტიპის, ანუ კაშხლური ტიპის მშენებლობას. ნენსკრას წარმომადგენელი საუბრობდა, რომ წყლის ასე ვთქვათ, სიდიდის განსაზღვრაში საჭირო იქნებოდა, სწორედ წყლის დონის მომატების შემთხვევისთვის ძალიან კარგი იქნებოდა იქ ჰესის არსებობა და ამით არის გამოცდილი მათი კომპანია, ესე რომ ვთქვათ, უცხოელი ინვესტორი, რომელიც აპირებს იქ ჰესის მშენებლობას. მინდა გითხრათ, რომ K-Waters-ის და საერთოდ კორეული გეოლოგიური პირობები მკვეთრად განსხვავებულია იმ გეოლოგიისაგან, რაც თქვათ მაგალითად კავკასიონის მთავარ ქედს ახასიათებს. ეხლა რა მინდა ვთქვა, ეს არის მთის ძალიან ვერაგი მდინარეები, მყინვარული მდინარეები, რომლებსაც ახასიათებთ წყალმოვარდნა. ეს დაამტკიცა მესტია ჭალამ ერთი წლის წინ, როდესაც მშენებარე ჰესი წაიღო, ხო? და წელს ამტკიცებს, თქვათ, იგივე ნენსკრა მისი შენაკადით, როგორც იქნება შემდეგ მოდელირებისას ვნახავთ რა მოხდა ამ რეგიონში რეალურად, ამტკიცებს იმას, რომ მსგავსი შემთხვევები გათვლილი უნდა იყოს ნებისმიერი ჰესის პროექტირებისას. მსოფლიო პრაქტიკა მაჩვენა, რომ რეზერვუარის ტიპის ჰესები ძალიან საშიშია და შესაძლებელია კონტრპროდუქტიული იყოს მსგავსი წყალმოვარდნების შემთხვევაში. რა უნდა გაითვალისწინოთ მაშინ სეისმური აქტივობის შემთხვევაში? ანუ თუ კი მშენებლობა გაგრძელდება, აი რა უნდა იყოს თავი განსაზღვრება? მე ვნახე გარემოს დაცვითი თქვათ ანგარიში ამ ჰესის ბოლო დღეებია ვათვალიერებ ძალიან დიდი ყურადღებით, როგორც დავთვალიერე წავიკითხე ყოველს ანგარიშები, იქ მე ღვარცოფული მოდელირება ვერ ვნახე, იმიტომ რომ შესაბამისი მონაცემები ისტორიული არ არსებობს. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ჰესის ასე თქვათ მშენებარე კომპანიამ უნდა გადახედოს მათ პროექტს თავიდან იმის გათვალისწინებით, რომ ეს ღვარცოფული მდინარეა და შესაძლებელია მან საკმაოდ დიდი ზიანი მოუტანოს რეგიონს და ქვეყანასაც. ძალიან დიდი მადლობა თეო გოდოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გმადლობთ სტუმრობისთვის. ბოლოსკენ თბილისის ამერიკელი კინორეჟისორი ოსკაროსანი ფილმის შავი გედის ავტორი დარენ არანოვსკი ეწვია 4 ოსკარისა და 5 ოქროს გლობუსის მფლობელი კინემატოგრაფი დღეს ჟურნალისტებს შეხვდა და თბილისში ვიზიტისა და სამომავლო გეგმების შესახებ საუბრა. არანოვსკიმ ასევე უპასუხა კითხვებს ბოლო ნამუშევრის ფილმ დედას კრიტიკული რეცენზიებისა და წარმატებული კინოპროექტების შესახებ. მანნა გაბელია გვიამბობს. რეჟისორი, სცენარისტი და პროდიუსერი, ოსკარისა და ოქროს გლობუსის ნომინანტი დარენ არანოვსკი თბილისში პირადი ვიზიტით ჩამოვიდა. ამბობს, რომ ფილმზე მუშაობისას წლებია მთავარი შთაგონება მისთვის ადამიანის შინაგანი სამყარო, ხასიათი და ქცევის მიზეზ შედეგობრივი კავშირებია, რომელიც კარიერის დასაწყისიდან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. მთავარი მიზანია მაყურებელს საკუთარი დასკვნის გაკეთების შესაძლებლობა მისცეს და ფილმის დასრულებისას ინდივიდუალური ანალიზის სივრცე დაუტოვოს. საქართველოში ვიზიტი გადაწყვიტა მხოლოდ თბილისით არ დასრულებულიყო და ქვეყნის მთიანეთის შემდეგ კი ზესტაფონიც მოინახულა. საქართველოში მართლაც საოცარი ადგილები ვნახე. ვიყავი ყაზბეგში და ქვეყნის დასავლეთ ნაწილში. ვფიქრობ, თქვენს ქვეყანაში ნებისმიერი იდეისთვის შესაძლებელია გადასაღების სივრცის პოვნა და მოწყობა. ჭიათურის საბჭოთა მოწყობის არქიტექტურა ნამდვილად საინტერესო სანახავი იყო. ამჟამად მართალია პირადი მიზეზით ჩამოვედი, თუმცა მომავალში სამუშაო ვიზიტით სტუმრობას არ გამოვრიცხავ.
არონოფსკის კარიერა 2011 წელს რეჟისორის ყველაზე გახმაურებული ფილმის შავი გედის გარდა, რომელიც ნატალი პორტმანის მონაწილეობით ოსკარის 5 და ოქროს გლობუსის 4 ნომინაციის მფლობელია, ათობით კინონამუშევარს ითვლის. ბოლო ფილმმა დედა ვენეციის საერთაშორისო ფესტივალზე პრემიერის შემდეგ კრიტიკოსთა არაერთგვაროვანი შეფასებები დაიმსახურა. არონოფსკის საქმიანობა პარალელურად საპროდიუსერო სფეროსაც შეეხო და რამდენიმე ფილმზე როგორც სცენარისტმა და პროდიუსერმა იმუშავა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით დარან არონოფსკის საქართველოში ვიზიტი, იმიტომ რომ ის არის არა მხოლოდ მსოფლიოში ერთ-ერთი ძალიან ცნობილი რეჟისორი, არამედ ძალიან გავლენიანი პროდიუსერი. ეს მრავალფეროვნება კინემატოგრაფიული კუთხით, რაც ჩვენს ლოკაციებს გააჩნია, ნამდვილად არ არის ბევრ ქვეყანაში. ამიტომ ვეცადეთ მაქსიმალურად გვეჩვენებინა უფრო მეტი ადგილი საქართველოში. არონოფსკი საქართველოს რამდენიმე დღეში დატოვებს. პირადი ვიზიტის პარალელურად ასევე კინოცენტრთან ერთად იგეგმება შეხვედრა და საქართველოს გადასაღები მოედნების პოტენციალის გაცნობა. ასეთ იყო დღისა და კვირის მთავარი მოვლენები. მე გემშვიდობებით ჩავარდამდე ნახვამდის.